ეს ახალწლფუსფუსი და მოედი შენთვის. მოდი ვნახოთ 2026 წლის 1 იანვარი, რას მოგიტანს ახალი წელიწადი. ღია გულით მოусმინე. პირველ რიგში ეს არის შეხვედრები, ეს არის ახალი ენერგია, იმედი, ახალი გეგმები. ალში ხარ, ცეცხლის ალში ხარ, ოღონდ კარგ ალში, იწვი იმედით. ეს იქნება შეხვედრები, ეს იქნება გართობა, ბევრი სიცილი, ცეკვა, ღიმილი, შეხვედრები, სითბო, გამოხვალ სტაგნაციიდან, გამოგიყვანს ახალი წელიწადი, ახალ იმედს მოგცემს. აღარ იქნები მსხვერპლი, ჩემო კარგო, გამოხვალ იმ მდგომარეობიდან. ყველაფერი დაალაგდება შენს ცხოვრებაში. მიჯაჭულობები, სიჯიუტე, ტოქსიკურობა დატოვებს ეს შენს ცხოვრებას. ახალი იმედებით იქნები საყვარელ ადამიანთან, საკუთარ თავთან, ოჯახის წევრებთან. მზად იყავით. თქვენს ცხოვრებაში შემოდის ახალი ადამიანი, სიყვარული, სილამაზე, ესთეტიკა, ჰაეროვნება, ყველაფერი თბილი, კარგი, ლამაზი, საჩუქრები, მოულოდნელი შეხვედრები, ზარი, შეტყობინება. იცით, ეს დღეები იქნება დატვირთული სიხარულით, ზრუნველობით, სიკეთით. ჩაეხუტეთ ერთმანეთს, აკოცეთ, ბევრი სითბო, ბევრი ტკბილი სიტყვა აჩუქეთ ერთმანეთს. და შეირგეთ ეს ბედნიერება. ღია გულით მიიღეთ ეს გზავნილი. მე კი მთელი გულით გილოცავთ და გისურვებთ და ვიცი, რომ 2026 წელიწადი იქნება თქვენთვის ერთ-ერთი საუკეთესო განახლების, ახალი გამოცდილების, დაუვიწყარი თავგადასავლების. მე მჯერა შენი როგორც ყოველთვის. აბა შენიც ბედნიერი 2026 წელი.